დღეს ჭადრაკისში მსოფლიოს ხუთგზის ჩემპიონი ნონა გაფრინდაშვილი დაიბადა. და ოლიმპიური ჩემპიონია კიდე ორი. კი ბატონო, ამას უკვე დეტალურად მოგიყვებით. მისი თაობის მსოფლიოს უძლიერესი მოჭადრაკე ქალი 1951 წლის 3 მაის ზუგდიდში დაიბადა. ქალბატონი ნონა 11 გუნდური და 9 პირადი ოლიმპიური ოქროს მფლობელია. ის არის ქალებს შორის პირველი საჭადრაკო ოსკარის მფლობელი, ასევე 6-ის მსოფლიო ჩემპიონი ვეტერანებს შორის. ასევე გახდა საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის პირველი პრეზიდენტი, 1996 წლიდან კი მისი საპატიო პრეზიდენტია. იყო საქართველოს ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტი. 1978 წელს ნონა გაფრინდაშვილი გახდა პირველი ქალი მოჭადრაკე, ვისაც მამაკაცებს შორის დიდო სტატის წოდება მიენიჭა. 1997 წელს ფიდეს 62-ე კონგრესის გადაწყვეტილებით დაწესდა ნონა გაფრინდაშვილის სახელობის გარდამავალი თასი, რომელიც საჭადრაკო ოლიმპიადებზე გადაეცემა ქვეყანას ვაჟთა და ქალთა გუნდების საუკეთესო ჯამური შედეგებისთვის. 2001 წელს მისი სახელი მიენიჭა თბილისის ჭადრაკის სასახლეს. ნონა გაფრინდაშვილი გახლავთ ბრწყინვალების და ვახტანგ გორგასლის პირველი და მეორე ხარისხის ორდენის კავალერი და მას რა თქმა უნდა ამ ძალიან ბევრ ტიტულთან ერთად აქვს კიდევ ერთი ძალიან საამაყო ტიტული. ის გახლავთ საქართველოს მე-20 საუკუნის საუკეთესო სპორტსმენი ქალი. მოკლედ ამ ტიტულის მიანიჭეს მას. ძალიან შორს წაგვიყვანს ჩამოვთვალოთ დანარჩენი ტიტულატურა მისი, რომელიც მას ერგო თავისი ამ საჭადრაკო მოღვაწეობის მანძილზე, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის ამ სფეროში მისთვის გადაცემული ოსკარი გახლავთ, ბუნებრივია. და შეგვიძლია თამამად ალბათ თქვა, ამ სფეროში ის არის ლეგენდა, ქალი, რომელმაც ეპოქა შექმნა, რა თქმა უნდა, და რა თქმა უნდა ტელეკომპანია იმედი ულოცავს მას და თავის ჯანმრთელობა ვუსურვოთ და კიდევ ბევრი წარმატებები ვუსურვოთ ქალბატონ ნონას. და დავუმატებდი, რომ რატომაც არა აღზარდოს მომავალი თაობას, ასწავლოს ის და აი ჩახედოს იმ საიდუმლოებებში, რომელსაც თვითონ ეს პრინციპი აკეთებს კიდევაც კი. ხო, ძალიან ბევრი წარმატება აქვს გასუწლებსაც თუ გავიხსენოთ. ულოცავთ ქალბატონ ნონას ჯანმრთელობას, უსურვებთ ხნეობას და დიდხანს სიცოცხლეს. ძალიან გვიყვარხართ და გვეამაყებით.